პირველი რაც ჩვენ ამ პროცესში ჩართულმა არასამთავრობო დავინახეთ და თეორიულად ეკოლოგიურად ვიცით, მაგრამ კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ ძალაუფლების მაქსიმალური მოპოვების სურვილი და მაქსიმალური შენარჩუნების სურვილი ეს არის ნებისმიერი ხელისუფლების გამონაკლისის გარდა დედამიწის ისტორიაში იმანენტური თვისება. ეს ჩვეულებრივი რამ არის, ახლა დაახლოებით ამას შეიძლება შევადაროთ გასაგები და ბუნებრივი პროცესია, ისევე როგორც გრიპი, ახლა კარგია გრიპი, რომ ვინმე უთხრა, არა, მაგრამ ფაქტია, რომ გრიპი არის, ხო, ევათება ადამიანებს. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ თქვათ, რაც თენგიზმა თქვა, რომ ევროსაბჭოდანაც ეს იყო გამოცდილი ევროპელები თავიდან უყურებენ ამას საკმაოდ ისე, რომ ხშირად უგეშინია წინააღმდეგობა იქნება, იმიტომ რომ თავიდან საკმაოდ ეკოლოგიური განწყობა იყო. ხარდაჭერა იყო ძალზე მაღალი და პირდაპირ ვიტყვი ახლა მე რასაც პოლიტიკოსი შეერგებაში ნამდვილად არ იტყვის აქ გადამწყვეტი ამ დაზვრაში პროცესის გადაზვრაში გადამწყვეტი როლი ითამაშა ექსპრემიერის რაღაც პრინციპულმა პოზიციებმა. პირველად ხდება 20 წლის მანძილზე რომ თავრობას ვამბობ რომ რაღაც პოზიტიურზე პირიქით ზეწოლა იყო. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, საპარლამენტოში, პოლიტიკურ სპექტრში მე არ გულისხმობ ოპოზიციას, თვითონ მმართველ ძალაში, როგორც მოქალაქეთა კავშირის ნაციონალისტი, ისე ქართული ოცნების დროს არ იყო წინააღმდეგობა, როგორ შეიძლება. აი ხალხს რომ ფული მივცეთ, ის ხალხი რომ თავის საქმეს გააკეთებს, დია მე დავსაკუთრებული იყურებოდი და თავის ფული რო ეკოდეს ის უნდა დაახარჯოს. მე როგორ მე არ უნდა მკითხონ ეს მომენტი მართლა არსებობს, ახლა აქ არ არის საუბარი იმ მომენტებზე, რომ რომელიმე ხელისუფლებაში იყო თუ არ იყო. რა კეთდება ამ რეფორმით? პირველი ეს ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით მე გავაგზავნებ იქიდან საიდანაც ბატონი მინისტრის პირველი მოადგილე აქვს, აწყო გაგრძობით დროში არის ეს ყველაფერი ოპტიმიზაციის მომენტი, დაახლოების მომენტი არის უმნიშვნელოვანესი მომენტი, ერთ-ერთი ყველაზე უფრო განსხვავებული მომენტი ამ მიმართულებით. რომელიც დაიწყო 7 ქალაქით, მაგრამ ეს არის ესე თქვა ზვავის მეთოდით შეიძლება იყოს გაგრძელებული. ეს სიამოვნება ეს ხელისუფლებას თუ არ ესიამოვნება უკვე ვიცით ის ინიციატივები თუ შევითხოვენ თქვა ასაბუთებენ ეკონომიკურად ასაბუთებენ რატომ ის ხალხი რომელიც ზაფარ არის ფორმულები დემით გიანგარიშებენ რა შემოსავალია და როგორ რატომ უნდა იყოს რუსეთში სიტუაციის თქვა ახლებული მოწყობა აუცილებელი ანალოგიურია კონკრეტის მუნიციპალიტეტ ჩაქვი ჭიათურა ჯერ პროცესი ჯერ კანონი მიღებული არ არის და უკვე პროცესი მიღებული ახლა ცხელი კანონია სწორედ ახალი ამოღებული და უკვე დაიწყო პროცესები სადაც საზოგადოება აფიქსირებს თავის პოზიციას ჯვარი რომელიც ადრესი იყო და სხვა შორის და 12-ის განაწერად შეაგროვა მაგრამ მე ფაქტიურად თითქმის პირდაპირ მნიშვნელობით ეს ხელმოწერები აჭამეს ამ ხელმოწერების ავტორებს რომ სახელმწიფო აჭამეს მიუხედავად იმისა ყოველგვარი მის გარშე ვამბობ, რომ აქ არის ოპოზიციას საუბარი, ადგილზე და ცენტრშიც ერთი პოლიტიკური ზავრა იყო აბსოლუტური დომინანტი, ეს იყო 2009 და 2010 წელი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ცენტრალურმა ხელისუფლებამ თავის მომხრეებსაც კი არ გამოუცხადა ნდობა, რომ მათ მიიღო დაწყვეტილება. მე ამას ერთი პარტიის საზოგადოებრივად არ ვამბობ, ეს არის ბუნებრივი თვისება, თუ ჩვენ მიუშვით ეს პროცესები. არსებობს საფრთხე, რომ ოპტიმიზაციის პროცესებში პირდაპირ თქვა გვარს არ დავასახელებ და რეგიონს მაგნო გუბერნატორი ერთ-ერთი ეს რა მოგვივიდა როგორ შეიძლება 7 ქალაქი როგორ დაგვეყარა ხელიდან მაგრამ ჯანდაბას იყოს ეს 7 ქალაქი და მეტი აღარ გაუშვათ თორე აი ხალხმა თვითონ მიიღოს რატოდება თავის საქმე აი ეს როგორ თან ელოდება შეგან ასევე ნეგატიურზე და როგორ შეიძლება ხალხმა აი გულწრფელად სხვადასხვა იმიტომ რომ მან უნდა იზრუნოს ხალხს კარგად ვთქვათ ეს მისი საკითხია თქვა პოლიტიკურად იყენებს თუ არა საფრთხე არსებობს რომ შეჩერდეს ეს პროცესი ან არჩევნების მერე ოპტიმიზაციის პროცესი შეჩერდეს და ამის საფრთხე ალბათობა არსებობს ბუნებრივია ხელისუფლებამ თქვას რომ ის იყო რაც იყო და თუ ზეწოლა და მოთხოვნა არ იქნეს შეჩერდეს არჩევნებთან დაკავშირებით პირდაპირ არჩევნები ამას ყველა არ არის აღმასრულებელი შტოს წარმომადგენლებისა დადებითი არის თუმცა საარჩევნო ჯგუფის და თვითონ კონტექსტშიც არსებობდა მთელი რიგი შეთავაზებები საკრებულოში წარმომადგენლობის ყველა ხერხის წარმომადგენლობის მცირე ჯგუფების წარმომადგენლობის გაზრდისა იყო საუბარი პრეფერენციებზე, იყო საუბარი დემონურ მოდელზე, პიროვნულ მოდელზე, რეაპარტიაციებზე, ახლა ამ შეძლებულ კომპონენტური ადამიანებს ხედავთ ამ დარბაზში უკეთესად იყვიან ამ მთელი მოდელებს, მაგრამ ეს არ იყო გაზიარებული საბოლოოდ. დგას საკითხი
ამაზე ჩერდება საზოგადოება თუ ვიტყოთ რომ შემდგომში ეს პროცესებიც იყოს დაგენებული თუ იმ მიღწეულზე და საბოლოოდ უარს გამოხდა ვაცხადებ რომ არა გაამართლა. ფინანსებთან დაკავშირებით კოდექსში არ არის ასახული უშუალოდ ფინანსების საკითხი, გამიჯნის საკითხი, ეს არის საბიუჯეტო კოდექსის საქმე, თუმცა მიღებულია სწორედ საშემოსავლო გადასახადის განაწილების პრინციპის, ადგილზე და ზიარ გადასახადის გადაწყვეტის პრინციპი. მაგრამ პრინციპის არის და პრინციპის. მე შეიძლება გავანაწილო ძმურად ან გავანაწილო თანასწორად. ერთი ცნობილი საფუძველი არის. ანუ 1% თქვენ 99 მე. ესეც განაწილებაა. და მეორე თქვა ან 50 გამომდინარე იქიდან ვის რა ფუნქციები ეკისრება. და მეორე, როცა მე თქვენ RGB-ში დამატებით თანხას გაძლევთ, ეს არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ მეორე ჯიბიდან იგივე თანხას გაძლევთ და მე გეუბნებთ ეს ხომ მოგერცით. ამის საფრთხეს, ბუნებრივი საფრთხეს გულისხმობ ალბათობას შეიძლება არსებობდეს, ან ტრანსფერის შემცირებაზე წავიდეს საუბარი, ეს პრობლემაა. ზოგადად ძალზე მოკლედ თუ შევადარებთ თამაშის წესებს. თამაშის წესები აშკარად შეიცვალა, იცვალა პოლიტიკური კონjunktურიდან გამომდინარე თუ განვითარებიდან გამომდინარე და მე ესეთ მოკლედ შედარებას გავაკეთებდი. პოსტსაბჭოთა სისტემისათვის, არა მარტო საქართველოს, პოსტსაბჭოთა სისტემისათვის დამახასიათებელია პოლიტიკური ბრძოლა გლადიატორების პრინციპის მიხედვით. დამარცხებული უნდა მოხდეს. მერქანტულად ფიზიკურად, მაგრამ არც ფიზიკური არ დაშავდება არაფერი და ამის მაგალითების ბევრი გვინახავს საქართველოში და მის გარეთაც. პოლიტიკური ძალა, რომელიც მარცხდება არჩევნებში, გადის ცხოვრების სარბიელიდან. ვალიმაგი და ამოძინება მართლმადიდებლური მოქალაქეთა კავშირი დღეს უკვე ასევე რეალური საშიშროება თქვენი პარტიისათვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას ვერ გააზრდებს და დიდი საფრთხეა, რომ როცა 2020 წელს ან 29-ში დადგება ახალი პოლიტიკური ძალის გამოჩენის საკითხი თუ 15-ში თუ ნებისმიერ დროს, ქართულ პატრიოტთა ალიანსი თუ ხინკლის მოყოლთა პარტია, რომ გარიმართებს, მოხდება კოლექტიური გადასვლა ოცნებიდან ადგილებზე იმ პარტიაში და ეს პარტია შეწყობს არსებობას. ანუ გლადიატორების პრინციპი მოქმედებს. პოლიტიკური რეალობა ჩვენი ტიპის ქვეყნებში აღმოსავლეთ ევროპაში წინ არის გასული, ვაჩვენებთ რომ შემოდის ახალი პრინციპი, ეს არის საფეხბურთო ლიგის პრინციპი, როცა ყველას ეძლევა შანსი ითამაშოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უნდა გამოჩნდეს ვიღაც ახალი მესია, კაპიტანი, გუნდის კაპიტანი, რომელსაც წარმატებული გამოსულად უნდა გაანადგუროს წერი. დამარცხება ნიშნავს, რომ დაადიხარ გამტოვებ ლიგას, მაგრამ გაქვს შანსი თუ მაგარი ხარ, ასე ვთქვათ, უკასრავალზე. დაამტკიცე, რომ გამოდი და შენი პოზიცია იქნეს განმტკიცებული. ყველა ეს საკითხი ტერიტორიულ ოპტიმიზაციაზე ის საკითხების რადგან რეფორმის მოწინააღმდეგეების საუბრობდნენ, ვთქვათ, კონსერვატორები და ეს მაინც გადაწყვეტილია და მიზანი მართლა ავცელებდნენ ამ სხვადასხვა ეგეც ცნობილია, ვთქვათ, სად იწერებოდა, მაინც და მაინც არ შეგვიძლია თქვა, რომ მაინც და მაინც ოპოზიციურ პარტიებში იწერებოდა ბევრი სცენარი და ბევრი განცხადება, ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლებს ეს ასეთი ხედვა იყო, ბევრგან, ასეთი სილვერიტის ხელისუფლების წარმომადგენელი ბუნებრივია, მაგრამ სიტუაცია არის ასეთი. რამდენად იქნება საზოგადოება მზად არ აყვეს ფრუსტრაციას, შეიძლება ვთქვათ, ისე გვასწრებ იმით, რითაც დავიწყე, ფრუსტრაციას არ აყვეს და თქვას ეს მაინც არაფერი არ გამოვიდა და ამით გზა გაეხსნას, ვთქვათ, კონსერვატორებს, პარტიას არ გულისხმობ, არაფერი არც ურთიერთობა არ აქვს მათთან და ითქვას, რომ ამან ვერ გაამართლა და ისევ ხომარჯობი აღდგეს ძველი სისტემა, თუ არის მეორე შანსი, რომ აი ის რაც მიღწეულია, ვითამაშოთ პრინციპით ბავშვთა და ბავშვური თამაში, ვინც არა, ესეც გაკეთეს და ამის მერე შემდგომ ნაბიჯებზეც იყოს ბიძოლა. მე როგორც მაქსიმალისტი ვთქვათ, ამ სფეროში მაქსიმალისტი, ვისურვებდი, რომ ეს მთლიანად ახლავე გადაწყვეტილიყო. ასევე ვისურვებდი, რომ ეს სისტემა საერთოდ გადაწყვეტილიყო 90-91 წლებში, ამის შანსი ჰქონდა მაშინ საქართველოს 92-ში ერთი ხმა დააკრა, ორი ხმა დააკრა სენატორის კოდექსის გასვლას და ბევრი რაღაცა მაშინვე დაიზრდებოდა, მაგრამ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ეს არის, ასე ვთქვათ, პრობლემა. ოპტიმიზაციის ფინანსების საკითხი, საარჩევნო საკითხი, რომ აქ იგულისხმება ისიც, რომ კეთილი ინებოს მაშინ და ხელისუფლება ახლანდელი თუ ხვალიდერები ვიცით, უნდა შეეგუოს იმასაც, რომ პირდაპირ არჩევნებში საკუთარი უფლებების გაზრდის პირობებში თვითმმართველობის ადგილებზე შეიძლება მოვიდეს პოლიტიკური ძალა, რომელიც აწარმოებს ცენტრში მმართველი პოლიტიკური ძალის ადგილობრივ ორგანოს. სხვა პოლიტიკური ძალა მოვიდეს და მათ შორის იყოს დაფიქსირებული სიტუაცია. აუცილებლად ესე მოხდება თუ არა. აქაც არსებობს საფრთხე.
არსებობს რა თქმა უნდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების საფრთხე და ამასაც სერიოზულად უნდა შევხედოთ ბუნებრივი რამ არის რამდენად იქნება საზოგადოება მზად იმისათვის რომ ამაზე თქვა დახუჭოს თვალი და ჩვენ გვინდა კარგი ლიდერი ამათ ჩავაბაროთ ახლა ქვეყანა და ბოლომდე ამათ მიხედოთ და ვერტუალურად და გავემეოროთ ის რაც ხდებოდა საქართველოში ერთი ფილმისად გვაქვს ტრადიცია ყოველ ახალწელს აბანოში მივდივართ გვახსოვს არა ეს ჩვენ გვაქვს ტრადიცია ყოველ 8 წელიწადში ერთხელ მშვიდობიან და არ მშვიდობიან ვამხობ ძველ დრაგონს მოდის ახალი რაინდი იკავებს დრაკონისადმი შემდეგ უნდა გადაიქცევა დრაკონად შემდეგ ისევ თავიდან ეწყება ეს ციკლი ანუ ქმნით თუ არა სისტემა სადაც ხელისუფლების ერთ დონეზე არ იყოს აბსოლუტურად ყველა გადაბარგებას ახალ ბანაკში რჩება პოლიტიკური ზოლის საშუალება და რა თავარია წინს ეს სწრაფი რეფორმების მომხდარა თუ არა რჩება თუ არა აუცილებლობა ისე კონსენსუსზე პოლიტიკური ბრძოლა იყოს გამართული რეფორმის ამბავში რა თქმა უნდა ჯობია მოდერნიზაცია სწრაფად ვერტიკალიზაციით გაკეთდეს მაგრამ აი არჩევანი ჩვენზეა მეთქი ხო რომ ამიტომ თქვი თავიდან რომ ეს არის შავი და თეთრი პრობლემატიკა საკითხებია მთელი ეს საკითხები რომ დიდი მადლობა ლიდით თქვენ გინდათ რომ მოკლედ და მე ისკენ გადმოვიაროთ ისე პირველი ვიტყოდი რომ ყველაფერი მაინც პოლიტიკურ ნებასთან მიდის რაც უნდა კარგად იყოს გაწერილი კანონი თუ ამის სურვილი და ნება არ არის არაფერი არ იმუშავებს და მეორე ვიტყოდი იმას რომ ცოტა ოპტიმისტურად ვარ განწყობილი იმიტომ რომ ემახსოვს 2005 წელი როდესაც რეფორმა მიმდინარეობდა ამ განხილველსაც ძალიან ფორმალური ხასიათი ჰქონდა და აქტივებზეც არ იყო ისეთი დიდი ინტერესი. დღეს მე ადგილობრივი ხალხის იმედი მაქვს. დღეს მართლა ძალიან აქტიურები არიან, მართლა ძალიან ჩართულები არიან და მაქსიმალურად მე მგონი ხმამაღლა იტყვიან იმას თუ რა არ იმუშავებს და რასაც გააკეთებს ხელს. მე ამის იმედი მაქვს. ანუ ეს ჩემთვის არის ერთგვარად წინ გადადგმული ნაბიჯი თუმცა რა თქმა უნდა ვისურვებდი უფრო მეც რომ ყველა სოფელს ქონოდა სოფლების გაერთიანებას გულისხმობდა არა ყველა სოფელს ცალ-ცალკე საკრებულო სოფელთა გაერთიანებას თავისი მუნიციპალიტეტი ქალაქს თავისი და მართლა მიგვეცა ამ ადამიანებისთვის მეტი საშუალება მეტი დამოუკიდებლობა თუკი ამას ვაცხარ. კარგი დიდი მადლობა შეგვიძლია თქვენ შემდეგ იქნება ხალხური გურიკო რიგში გიორგი მოგესალმებით დირექტორს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. ეს ვიტყოდი რომ ძალიან თულად არის საქმე რაიონებში და თულად იქნება საქმე სანამ რაიონები დამოკიდებული იქნება თბილისიდან რაღაც მაგიური ზღვაზე. რომ იქიდან მოხდეს ყველაფრის განხორციელება. ანუ ეს მაგალითი გამოვიყანა რომ თქვა რატომ არ ხდება იმ რაიონებში თქვა იმ ხალხისთვის ვინც ადგილობრივ მმართველობაში არის საკუთარი უფლებების აღსნა. ასევე გადავალ ბატონ მინისტრის პოსტიდან პირდაპირ შეკითხვით. რატომ არ მიეცა ადგილობრივ მმართველობებს მეტი ფინანსური თავისუფლება მიმდინარე კანონზე მუშაობის პერიოდში, რეფორმირების პერიოდში, კანონზე შეიძლება მოსულებს და ასევე ვიტყოდი თვითმმართველობის რეფორმის პერიოდში ძალიან აქტიურობდა საქართველოს საპატრიარქო. რატომ მოხდა მათი ჩარევა ამ რეფორმაზე მუშაობისას? კი. ძალიან თქვენგავუწევთ იმიტომ რომ ძალიან ხშირად იყო შემთხვევები როცა საპატრიარქოში დადიოდნენ წარმომადგენლები და ძალიან ხშირად იყო როცა საპატრიარქო დადიოდა მთავრობის ხდომაზე ამ კანონის განხილვის დროს და ის ბოდიში და უკაცრავად ჩვენ ავირჩიეთ მთავრობა რომელმაც შემოგთავაზა რეფორმები და მეგონი უნდა განახორციელოს თვითონ და არა ეკლესიას თავისუფლად ექნება ამ ორგანოში და სახელმწიფოს თავზე. მადლობა, ირეკი, უბრალოდ კითხებს შევაგროვეთ და შემდეგ ყველა მოხსენებელს გიორგი ქართულ დროს პასუხის გასაცემად სხვანაირად ჩვენ ძალიან დიდ ხანს მოვუწევთ ახლა. ალბათ გურიკოს ხო? მისამები გურიკოს ფედერაცია, რესპუბლიკური პარტია, ისის საკრებულო. მე ამახსენდება რომელიმე რეფორმა, რომელიმე კანონპროექტი მმართველობის დასაკუთრებით, რომ ამ ხელა ამდენი ხანი დისკუსიები ყოფილიყო, ან პროცესი ყოფილიყო ასე გაწერილი, ეს არის ძალიან კარგი, რა თქმა უნდა ცოტა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, რა იყო ამ ჩვენს ქვეყანაში.
2098 წელს ადგილობრივი არჩევნების ჩატარდა, რომ მოსახლეობამ ვერ გაიგო საკრებულო ერჩია თუ ადგილობრივ თბილისის მხედველობაში, თუ ადგილობრივ გამგეობაში წარმომადგენლები. 2002 წელი ძალიან კარგად 2006 წელს ისე დანიშნა ნაციონალური მოძრაობამ არჩევნები, რომ ზუსტად მახსოვს, რომ დაითქვა მარიამობას 28-ს და სულ რამდენიმე დღე ხონდა და მარიამობის დღეს დასვენების დღეს დაბრუნება პარტიებრივ შეეტანა ცესკოში განაცხადა ასე შემდეგ და მაშინ იყო თბილისში სამ კაცს ისჩევდნენ უბნების მიხედვით მოსახლეობა და კიდევ კარგად არ ჰქონდა წარმოდგენილი ხალხს რა ტიპის არჩევნები იყო, თუმცა ეს ერთ წინ გადადაბეჭდათ შეაფასა მაშინ ნაციონალურ მოძრაობა, შემდეგ იყო უკვე 2010 წელი და ისიც მოულოდნელად, თუმცა თვითონ იყო მზად უკვე იმ ტიპის არჩევნებისთვის და მოულოდნელად დანიშნეს ასე არჩევნები და ფაქტის წინაშე დააყენეს პოლიტიკური ორგანიზაციები და მოსახლეობაც. ანუ ერთ ხალხზე გავუსვა, რომ ეს არის ძალიან კარგი, ასეთი ხანგრძლივი განხილვა და ეს ახალგაზრდა პირველი დამსახურება, თუმცა წავიძრაბა ხელი, მაგრამ არის ძალიან ცოტა. ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის და როგორც არასამთავრობო ძველი დეუშნიკოს როეძახიან წარმომადგენელი, მე გახლავართ სათემო ტიპის ორგანიზაციის თავმჯდომარე ვიყავი მრავალი წლის განმავლობაში 90-იანი წლებიდან მიყოლებული ვიდრე 2006 წლამდე სამეფო პარტიაში აქტიურად ჩავერთვებოდი. და გადამთავრებულსაც ჩემი ერთ-ერთი პირველი დაფინანსებული პროექტის მონაწილე გახდათ, ექსპერტი გახდათ და ძალიან კარგად ვიცი, ის ნიშნავს შევარდნაძის მემრეობა ხალხი მაშინ ძალიან თქვა, რომ ძალიან ჩემს გარდა იყო მრავალი ადამიანი, ვინც ჩართული იყო მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციებში და ძალიან საკითხი იმ პერიოდში. რატომ თქვა, მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულად მეც არასამთავრობო სხვა ორგანიზაციებსაც ჰქონდათ თვითმმართველობაზე, მონაწილეობაზე, მონიტორინგზე გარკვეული პროექტები ფინანსდებოდა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ამან ვერ შექმნა ინსტიტუციონალურად, ვერ დაამკვიდრა ეს პროცესები. რამე თქვა, ყველაზე ძალიან რადგული წდება ამ პროექტთან დაკავშირებით გახლავთ, რომ ამოიღეს საზოგადოებრივი საბჭოები. ბატონი თენგიზის განცხადება იმისა, რომ შეიძლება მომზადდეს კანონპროექტში ცვლილებები და ხელახლა იყოს შემოტანილი ეს როგორც ხალი ინსტიტუტი, იმედს მაძლევს, რომ ეს შეიძლება ასე იყოს და კიდევ მინდა კარგად დასაბუთებულად, კარგად მოვისმინო, მზადდება, როდის იქნება, რა პერიოდში იქნება და როგორ მოხდება ეს. ანუ თვითმმართველობა ნამდვილად არის უზრუნველყოფა მონაწილეობის გადაწყვეტილების მიღების პროცესში, საზოგადოების მონაწილეობის. როცა იყო სათემო ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები გაქრნენ, ევროპიდან ზოგადად, ამან ვერ შექმნა ის გარემო, რომ ეს ყოფილიყო დამკვიდრებული. ამდენად კანონით რომ იყოს გაწერილი, ეს იქნება არაჩვეულებრივი. საზოგადოებრივი ჯგუფების არსებობა ეს იმას ნიშნავს, რომ ასეთი ჯგუფები რომ ყოფილიყო დამკვიდრებული ჩვენთან, თბილისის ბიუჯეტთან დაკავშირებით ასდება კარგად მოიხსენებათ, ეს არ მოხდებოდა. საზოგადოებაც თვითონ მონაწილეობს ბიუჯეტის დაგეგმვაში, თვითონ მონაწილეობს მის განხორციელებაში, მონიტორინგში, კონტროლში. ბუნებრივია საკრებულო სხვა არაფერი თქვა დარჩენი, თორე როგორ მიღება გარკვეული კორექტირების შეტანა და ასე შემდეგ. ამდენად ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია. მე მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ამით, რა თქმა უნდა კითხვაც მაქვს, რომ როდის იქნება ეს ამას მივაღწიო, რომ საზოგადოებრივი ჯგუფები კანონით გაწერილი მათი ფუნქცია მოვალეობები იქნება თვითმმართველობის რეალური თვითმმართველობის განხორციელების გარანტი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა ძალიან. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო მოხსენებისთვის. მე წარმოვადგენ მე ცოტა სხვა ჭრილში მინდა, ანუ შევეხო ისეთ საკითხს, რაც ათასობით ადამიანს ძალიან აღებებს და ჩვენ წარმოვადგენთ იმ ადამიანთა ნაწილს. აქ იმყოფება ვეცდები ის წარმოადგინოთ, ეს თვითონ უნდა დაესვა კითხვა ბატონ ნარმანიასთვის, რადგან ბატონი ნარმანია ძალიან კარგად საუბრობს გერმანულად, ავსტრიის მოქალაქე გახლავთ. ჰარაკოროგი, რომელიც გერმანული ვიცი. ამიტომ ვეცდები რომ ისიც მე გავახმოვანო. ჩვენ გახლავთ ინვესტორთა კავშირი, ჰარაკოროგი 2003 წლიდან არის საქართველოში. საკმაოდ დიდი თანხა ჩადო. ანუ ჩემი საკითხი ეხება სამართლიანობის აღდგენას სატრანსპორტო ბიზნესში.
მერიამ ჩაატარა ტენდერი, რომელიც იყო უსამართლო და ყველა ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს სეგმენტის განდევნა მოხდა ბაზრიდან და არც 2010 წლიდან მოყოლებული უშედეგობთ ვეძებთ სამართალს ჩვენც და უამრავი დანარჩენი ათასობით ადამიანი. ახალი მთავრობის პირობებშიც არ შეცვლილა ამ მიმართულებით არაფერი. აქ საკრებულოს წარმომადგენელია ქალბატონი გულიკო ზუმბაძე და მან იცის ჩვენი პრობლემა და ძალიან დიდი სიმპათიები თუ არ და მის მიმართ ყველანაირად ეცადა როგორც შეამომდგომოდა, მაგრამ ეს უკვე ერთი წუთი გეჭიროს მის კომპეტენციას აღემატება, მაგრამ პარლამენტიდან დაწყებული სამართალი ვერსად ვერ ახდეთ. ეხლა მაინტერესებს, ნუ ბოლოს, ეხლა ვიჭირებთ რა შემდგომარეობს პრობლემა, იმიტომ რომ დრო სამწუხაროდ ამზეიმ. ანუ ჩემი შეკითხვა არის შემდგომი. თვითმმართველობის პროექტი, რომელიც მზადდება, იქნება თუ არა იქ შეტანილი ეს საკითხი, რომელიც ეხება იმ ადამიანთათვის, ვინც დაკარგა საკუთრება, იმ საკუთრების დაბრუნებას, ეს ვისიკო მე არ ვიცი ადრესატი აქვს სწორია თუ არა, მაგრამ მე მგონი ეს ის საკითხია, რომელიც ათასობით ადამიანს შეეხება და საზოგადოება ნამდვილად ელის ამ საკითხის მოგვარებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მე მგონი გასაგებია. დიახ, აი ვინ კარგი, დიდი მადლობა. შემდეგში არის გიორგი და გიორგის მერე ოთო. გიორგის ათავიდან. ხო, გიორგი ისმეც. მადლობა მოგახსენებთ, ჩემთვის ძალიან საინფორმაციო ინფორმაციო დაგეგმილი მოხსენებები ყველა. უბრალოდ მინდა და კიდევ ერთხელ გაგრძელოთ მონაცემები ფინანსური ასპექტები მომრავლებით და ეს კანონში დაცული ფინანსური უზრუნველყოფა და ფინანსური თავისუფლება თვითმმართველობის, იმიტომ რომ ფინანსური თავისუფლება და უზრუნველყოფა არ იქნება დაცული კანონით, მაშინ ფაქტობრივად პრობლემები შეიქმნება განხორციელებისგან. აი ეს მაინტერესებს თქვენი შეფასებები კანონით როგორ არის დაცული ამ ახალი კანონით თუ შეიძლება ოთოს გადავაწოდე, აი აქ წინ. მოგესალმებით, ოცნებო ახლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი ვარ. მე ამ შემთხვევაში კითხვები არ მექნება, უბრალოდ მოსაზრებას გამოვთქვამდი. ის რომ დღესდღეობით ადამიანებს ძალიან ბევრს დედაქალაქში რატომაც კელმაურად გონიათ, რომ სოფლებს არ შეუძლიათ გადაწყვიტონ თავიანთი პრობლემები იმ ხელოვან საკითხებზე და მოამბარონ ეს პრობლემები, ეს არის ფეოდალური ხანისთვის დამახასიათებელი აზროვნება და უხართ თუ იმას გააჩნია, იმიტომ რომ დეცენტრალიზაცია ეს ეშინოდა ამის ფეოდალიზმში და ეს 21 საუკუნეში როდესაც გვაქვს რესპუბლიკური სახელმწიფო, არ ვიცი, ამბობენ რომ თეოკრატია და მეც რაღაც კარგი აქეთკენ რომ გვაქვს ამის ნიშნები, მაგრამ ახლა ჩვენ ცხოვრობთ სეკულარულ სახელმწიფოში რესპუბლიკაში ეს ასეთი აზროვნება არის ძალიან ჩემთვის არის ცოტა სამართლიანი, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც როგორც მეორე კლასის მოქალაქეებს ისევე ვპყრობთ ამ ადამიანებს, ეს გვქონდა ძალიან ბევრ პრობლემას. მე 18 წელი ცხოვრობდი სოფელში ძალიან კარგად ვიცი რა არის სპეციფიკა, იყო ვთქვათ ის რომ ცენტრალურ თაროქა წყვეტდა ამას რა ტრაქტორი შემოეყვანა სოფელში თუ გაზი შემოეყვანა კლასზე შემდეგან ხშირად იყო რომ როდესაც ვთქვათ არ ხდებოდა მან წინამთავრობის პერიოდში იყო ასეთი დამოკიდებულება, რომ თუ ისინი არ მიიღებდნენ თქვა 70% ადგილობრივ მმართველობის არჩევნებში. თქვა შეიძლება ეს ტრაქტორი ამ სოფლიდან წაეღოთ და გავიინახოთ მეორე სოფლისათვის და იყო ასეთი კურიოზული შემთხვევები და დაიყვანეს თქვა იმ სოფელში, სადაც თქვა ქონდა უფრო მეტი ხმა რომელიმე კონკრეტულ პარტიას ნაციონალურ მოძრაობას ამ შემთხვევაში. და ძალიან ცუდი არის ეს წარმოქმნა და ეს ვერანაირი დემოკრატია ვერ მოყარდება ქვეყანაში, თუ ჩვენ არ გავითავსებთ ერთ რამეს. ეს ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ სოფლებში, რაიონებში, დაბებში, მათ უნდა მივცეს საშუალება, რომ მაქსიმალურად მიიღონ ქვეყნის მართვაში მონაწილეობა, რადგან დინამიკურ შემთხვევაში შეუძლებელია, რომ დემოკრატია მოყარდეს ზემოდან, დემოკრატია ეყარდება ქვემოდან, რომელთან გამოსული ინიციატივებით. ეს არის ჩემი პატრონოსი. დიდი მადლობა, თუ მართლაც თუ შეიძლება აი ბოლოში პატრონს გადააწოდეთ მიკროფონი, მე მგონი ეს იქნება ბოლო კითხვა, შემდეგ მომხსენებლებს მივიცემთ 2 წუთს, რომ ყველა ბატონ დავითამდე ბატონების ამბებს რა გასაუბრებელი მოსაზრებებს მოვისმენთ. პირველად თქვენი მოსაზრებები თემის უწოდება და თვითმმართველობის თავისუფლება და ასახავს თავის განმარტება ჩემში არაკვირვული ნიში. და მეორე საკრებულოსა და გუბერნატორის ინსტიტუტის მიმართება რამდენად ეწევა ეს ხელისუფლების დეცენტრალიზაციის კონტექსტში, რამდენად დემოკრატიულად მიგაჩნია
Perché moderando la Costituzione მაგრამ მე შევიდა წება და კონსტიტუციური გახდა. მე შევაჯამებ უბრალოდ კითხვებს, რაც დაისვა, იმიტომ რომ ადვილი იყოს ეგეთი ნავიგაცია. აქ იყო კითხვა, ესე იგი ფინანსურ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, აი ირაკის და გიორგის კონდოთის იდეები კითხვა, რა მექანიზმები გვაქვს ფინანსური დამოუკიდებლობის მოსაყოფად. ასევე პროცესთან დაკავშირებით დაისვა პირველად პრინციპში ამ დარბაზში და ეს კითხვა რა იყო საპატრიარქოს როლი და თუ ქონდა რაიმე როლი, ნუ საჯაროდ გაცხადებული, ესე იგი განცხადება რაც იყო ჩვენ ყველა ვიცით, მაგრამ თუ ქონდა რაიმე როლი, რატომ ქონდა ეს როლი? იმიტომ რომ სეკულარულ სახელმწიფოში ესე იგი ესეთ ჩარევას კითხვის ავტორი მე მგონი თვალმართულად არ მიიჩნევდა. შემდგომ იყო ესე იგი საზოგადოების საბჭოებზე ქალბატონი გულიკოს კითხვა, რომელსაც პრინციპში ბატონმა დავეთვალო გასაფასები, რომ ესე იგი ჯერ ესეთი თვითმმართველობის კოდექსი უკვე მიღებული არის. და თვითმმართველობის კოდექსმა უკვე გაითვალისწინა საზოგადოებრივი საბჭოების რომ მისაღებია. უნდა მიიღო და ეს ვალდებულება უკვე არის აღებული კანონის